თაგოსთან ერთად. საღამოშტობის მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ უსმენთ რადიო არ დაიდარდოს მთელი დღის განმავლობაში ფაქტორო ჩვენ ერთად ვართ და აი ახლა უკვე გაჟღერდა ჩვენს ტალღაზე გადაცემა რადიო დუეტი თაკოსთან ერთად დღევანდელი ჩვენი გადაცემა რაღა თქმა უნდა იქნება დაყოფილი გვეყოლება გადაცემის ფარგლებში რამოდენიმე სტუმარი გველის ახალი სიმღერის პრემიერა და რაღა თქმა უნდა ასევე ლაივი ანუ ცოცხალი შესრულება საკმაოდ საინტერესო იქნება ვფიქრობ ჩვენი თობლივი გადაცემა უახლოესი წუთების განმავლობაში მედი მაქვს თქვენი რადიო მიმღები ჩვენს ტალღაზე იქნება მომართული რაც შეეხება რიგით პირველ სტუმარს გვეს სტუმრა მშვენიერი გოგონა მომღერალი ანანო ღიბრაძე რომელიც უკვე იმყოფება არ დაიდარდო სტუდიაში გველის ჩვენ გადაცემის ფარგლებში პრემიერა ინტერპრეტირებული ყვავილების ქვეყანა რომელიც სპეციალურად ანანოსთვის ნიკოლოზ რაჭველმა გააკეთა ამ სიმღერაზე რაღაც მომდა ვისაუბრებთ და ასევე მომღერლის სამომავლო გეგმებზეც ამ ჩართვაში და რაც თვალია მოვისმენთ ანუ ახლებურ ვერსიას ანანოსებურ ვერსიას ყველასათვის ნაცნობი სიმღერის ყვავილების ქვეყანა მოგესალმები ანანო მოგესალმებით ცოტა ხმა მაგვისაუბროთ. მივესალმებით ფესტივალებს და მოგესალმებით. როგორ განწყობაზე ვართ? ფანტასტიკურ მშვენიერ თქვენთან ერთად. ძალიან კარგი. მეც მიხარია რომ გვესტუმრე და მიხარია ის რომ ფაქტურად ეს იქნება პირველი სიმღერა რომელიც შენი შესრულებით გაჟღერდება ხო? ჩვენს ტალღაზე არ დაიდარდოს ტალღაზე. კარგი, მე როგორც ვიცი, სანამ ამ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ, რომელიც რომელსაც შევთავაზებთ დღეს რადიო მსმენელებს პირველ რიგში მაინტერესებს მე როგორც ვიცი ძალიან ბევრი მუსიკალური კონკურსი გვაქვს მონაწილეობა მიღებული ხომ ასეა აი რამოდენიმე რომ გამოვარჩიოთ რათა მე დარწმუნებული ვარ ძალიან ბევრი ადამიანი კარგად გიცნობს თუმცა ჩვენი მსმენელისთვის უფრო ნაცნობი რომ გახდეს ანანო რა გამოცდილება გვაქვს რა ასაკი და მღერით და ასე შემდეგ და ის რაღაც ყველაზე მნიშვნელოვანი მუსიკალური კონკურსები რომ გავიხსენოთ ახლა გადაცემის ფარგლებში სადაც ჩვენ მიგიღია ნაწილეობა და სადაც ნუ თავისთავად წარმატებას მიაღწია და დაგეხმარა ის რომ შემდგომ უკვე გიაქტიურა. ზოგადად სერიოზულად სიმღერა დავიწყე 8 წლის ასაკიდან. ამის შემდეგ იყო ძალიან ბევრი საერთაშორისო კონკურსი. იყო პირველად Anschlag-ი, რომელიც ჩატარდა საქართველოში და 2005 წელს გავიმარჯვა და მიიღო პირველი ადგილი. ამის შემდეგ მოყვა უკვე ძალიან ბევრი საერთაშორისო კონკურსი, ეს იყო უკრაინა, ბულგარეთი, ასევე საუდი ბახის საერთაშორისო სკოლაში. ყველაზე დიდი გამარჯობა რაც კი მოვიპოვე, ეს იყო იურმალა, მაგრამ სანამ იურმალამდე მივიყო სლავენსკი ბაზარის მეორე ადგილი. ახალგაზრდული იურმალას გამარჯვებული ხარ შე, ხა, მე როგორც ვიცი. 2009, მაგრამ სანამ იურმალამდე მივიყო სლავენსკი ბაზარი, იყო 2008 წელს. ანუ დარჩა რა მე კიდე მუსიკალური კონკურსი, სადაც გავხსრულები, სადაც მიიღო მონაწილეობა. ანუ კონკურსები გიყვარს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მომღერალი სტუმრობს ხოლმე ჩვენს ტალღას და აღნიშნავენ რომ აი თქვათ იგივე შეიძლება წარმატებითაც დასრულდეს მისი მონაწილეობა ობა კონკურსში, მაგრამ რატომღაც სრული აღარ აქვს იმის გამო, რომ რაღაცა გარკვეული სტრესი მაინც არის, ხო, კონკურსის დროს და აი შენ შემთხვევაში როგორ ხდება? იმდენი კონკურსი ჩამოთვალე, რომ ძალავნებურად კითხვაც დამებადა მსგავსი. მე ვფიქრობ, რომ ადამიანმა წესით მომღერალმა უცებოთ უნდა სადოს ბედი ნებისმიერ კონკურსში, ამით არ უნდა დაიხიოს უკან პირიქით, მაქსიმალურად მოტივირებულად უნდა გააგრძელოს მუშაობა. ეს არ ნიშნავს, რომ შენ ახარ კარგი, შენ არ შეგიძლია ბევრ რაღაცის გაკეთება, მე ვფიქრობ, რომ პირიქით, ჩემ შემთხვევაში მე პირიქით ძალიან ვიყავს კონკურსები. გიждდები მუხც ემოციაზე, რაც იქ არის ხოლმე და ამიტომ პირიქით, რაც უფრო მეტი კონკურსია, მით უფრო მოტივირებული ვარ ნებისმიერ. გასაგები, აი სამომავლო თუ გეგმავთ რომელიმე კონკურსში მივიღოთ მონაწილეობა. წინასწარ ან თუნდაც სურვილი თუ გაქვს? სურვილი მაქვს რამოდენიმე კონკურსის, ალბათ უფრო უცხოეთში ისე. ნახოთ რა იქნება სამომავლოდ. უფრო ჯერჯერობით სხვა გეგმები მაქვს, რაზეც მუშაობ. აი მოდი სამომავლო გეგმებზე აქ ვისაუბროთ. მე როგორც ვიცი, ბრავო რეკორდში სამი სიმღერა ხო შენს მიერ ჩაწერილი, ასე რომ ვთქვათ, ერთ-ერთი სიმღერა გვესტუმრე დღეს. აი როგორია კიდევ სხვა სამომავლო გეგმები, სანამ საზღვარგარეთ იგივე როგორც ჩვენ თავად აღნიშნეთ მუსიკალურ კონკურსში მიიღებ მონაწილეობა, სადაც ჩვენ გსურს ანუ. ჩვენ ჩავწერეთ მართალი ხარ სამი სიმღერა ბრავო რეკორდში. ერთ-ერთია რუსამ მორჩილაძის, ხო? ერთ-ერთია რუსამ მორჩილაძის სიმღერა. ერთი არის რაც დღეს შედგება ამ სიმღერის პრემიერა, ეს არის ნიკოლოზ რაჭველის ინტერპრეტაციით გაკეთებული ყვავილების ქვეყანა. ერთი არის იდეა ვისი იყო? იდეა ჩემი, რადგან მე ძალიან მიყვარს ეს სიმღერა, ერთ-ერთი ქართული სიმღერა მინდოდა რომ ქონო და ჩემს რეპერტუარში, ამიტომ გადავწყვიტე ყვავილების ქვეყანა. მესამე სიმღერა არის მიშელ ლეგრანის
სიმღერა Windmills of Your Minds, რომლის ინტერპრეტირებაც ასევე ნიკოლოზ რაჭულმა გააკეთა და არანჟი გააკეთა ბორი კუშხიანი.